ხანძარზე დაშავებული არავინ არ აკვავს, როგორც მეხანძრე მაშველებიდან, ასევე მომსახურე პერსონალიდან. ამ მომენტისათვის ხანძარი ლიკვიდირებულია. მაღაზიების რაოდენობას ვერ გეტყვით, სანამ არ გასუფთავდება, მანამდე ძალიან ძნელი ამის თქვა. შემიძლია დაზუსტებით გითხრათ, რომ ფართობი არის 1200 კვადრატულ მეტრამდე. 70 მაღაზია თუ რაღაც ამძარია ის. დაწყებული იმდან რა, სასადილო და მთელი მოყოლებით თქვენ ამძვარია. მაღაზიაში 40-50 ათასი მაინც არის დოლარი. არ აზღვევენ აკათვა, ვინ არ დააზღვევენ, არ აზღვევენ. იმის გარდა მანქანები, ორი მანქანა იდგა კიდე მთელი მანქანა ის ამძვარია.